Smoguli Lasha Maharadzis Ojakhis Morgi Aktsia Mrgval Bakhshi Verdiktis Gareshe Dasrulebuli Sasamartlo Protsessis Shemdeg Ojakhis Tsevrebi da Mati Tanamoazreobi Kidev Ertkhel Sheikribnen Tamkralobashi Braldebul Georgi Okroperidzistvis Sajelis Shepardeba Moitkhoves Ojakhis Kidev Erti Motkhovna Sakmidan Napitsim Sajulebis Chamoshoreba Lasha Maharadzis Deda Motkhovnit Piradat Uzenesi Sasamartos Tamjdomares Mimartavs Meki Shekhsemt Rom Napitsma Sajulebma 13 Saatiani Mjelobis Shemdeg Georgi Okroperidzis Sasamartlo Protsesze Verdikti Vergam მოიტანეს. კანონის თანახმად საქმეს საჯულთა ახალმა შემადგენლობამ უნდა განიხილოს, რომლის შერჩევა 10 ივნისიდან დაიწყება. 11 ივნისს კი გიორგი ოქროპირიძეს წინასწარი პატიმრობის ვადა ეწურება. აქციის მონაწილეების განცხადებით, მისი საჯასრულების დაწესებულებიდან გათავისუფლება დაუშვებელია. ხელმოწერებს ვაგროვებთ, ტექსტი უკვე ჩამოყალიბებული მაქვს. Რომ მთავრობას მოუწოდო, რომ უსამართლობა არ გაიმარჯოს. Და მკვლელი არ გამოვიდეს ქუჩაში. აქვს ბერკეტი ქალბატონ ნინო გვენეტაძეს, რომ ნაფიცი მსაჯულის ინსტიტუტი ამ სასამართლო პროცესისთვის შეიცვალოს ყვინმე კომპეტენტური მოსამართლით, რომელიც ადვილად მიხვდება ოქროპირიძის დანაშაულს. ეს არ არის თხოვნა, ბატონებო. დღევანდელ ხელისუფლებას გულისხმობთ მართველ ძალას ოცნებას და მათ მხარდამჭერს, ვინც არის ერთ-ერთ სასახლეში გამაგრებული. ჩვენ არ გთხოვთ არაფერს, ჩვენ თქვენგან მოვითხოვთ, რომ არ მოხდეს ის, რასაც აპირებთ, რომ თქვენი აქტივისტის კვლელი ვაჟი გამოუშვათ რამდენიმე დღის შემდეგ. ეს საქმე, ისევე როგორც გვირგულიანების საქმე დამოკლეს მახვილივით ეკი და წინა ხელისუფლებას, თქვენზეც აღიმართება. მუდმივად იყო ემოციური ზემოქმედება ნაფიც მსაჯულებზე. ემოციური ზემოქმედება როგორც ბრალდებულის მხრიდან, ასევე მისი უფლებების დამცავი ადვოკატების მხრიდან, მოწმე ქალბატონი დედის მხრიდან, ასევე მოსამართლემ ვერ უზრუნველყო შეექმნა სამი კვირის მანძილზე ისეთი მდგომარეობა, რომ ნაფიც მსაჯულებს თავისი ვალდებულება შეესრულებინათ. ეს ვალდებულება იყო მათი, ან გამამართლებელი, ან გამამწყურებელი ვერდიქტი გამოეტანათ. ეს არის კრახი, მოსამართლის პროფესიული კრახი არის ეს.